სტუდენტური ინტერესის გათვალისწინება არის უზრუნო ყოფილი ბოლონიის პროცესიდან გამომდინარე და ასე უმაღლესი განათლების შესახებ კანონიდან გამომდინარე ამ ინტერესების გამტარებელი ორგანიზმი უნივერსიტეტში არის სტუდენტური თვითმმართველობა და უნდა მოხდეს სტუდენტური საზოგადოების მხრიდან ამ ინსტიტუტის გამოყენება, გაძლიერება იმისათვის, რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რომელიც ასე მნიშვნელოვანი არის უნივერსიტეტისთვის და ზოგადად მთლიანად სახელმწიფოსათვის, სტუდენტური თვითმმართველობა უნდა იქნას გაძლიერებული, რაც შეიძლება მეტი ჩართულობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი, რაც წაადგება როგორც სტუდენტებს, ასევე მთლიანად უნივერსიტეტს. Realurat, studentul თვითმართველობას აქვს ყველა ფაკულტეტზე წვდომა, anu არსებობს ოთახები გამოყოფილი, სადაც სტუდენტებს შეუძლია შეიკრიბონ, ასთა გასვლა გამოსვლა მოხდეს. Ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩართული, დაახლოებით 900-ზე მეტი ადამიანი არის ჩართული აქტიურად საქმიანობაში, რომელიც და ასევე დანარჩენ სტუდენტობასაც შეუძლია თავისუფლად მივიდეს თავის პრობლემების შესახებ, მოითხოვოს გარკვეული ნაბიჯების გადადგმა და შესაბამისად ეს ხორციელდება ხოლმე, თუკი ვინმე მოდის და პრობლემების შესახებ საუბრობს.